სულხან საბა ორბელიანი სწავლანი სწავლა საუკუნესა ზედა შიშისა არა უწყი მე რომელი ხადაგებანებავს დღეს კრებულ სამას სჯულსა ზედა ანუ შიშსა ზედა ღმრთისასა უხადაგებდე ვერაგან მირჩევი ეს ვინაიდგან ვხედავ გულნი თქვენი მადლისაგან ღმრთისაგან შორებულ არიან და ქრისტიანობისა წესთა მოწყალება უგულებელს გიყოფიეთ და ველურთა მხეცთა ბუნებათა ზედა იქცევით იესო ქრისტეს ჯული დაგიტევებიეთ ამისთვის უმჯობეს არს ჯულსა გასავებდე ვინაიდგან გრძამს ერთი ღმერთი მამა ყოვლისა მყრობელი ცათა და ქვეყანისა შემოქმედი კეთილსა საქმესა ზედა კეთილის მომნიჭებელი და მოროთა საქმეთათვის სატანჯოლთა მიმცემელი ესე უწყით და ყველად არა დასცხრები ცოდვათა თქვენთაგან არა ვგონებ მე რომელსამცა გრწამდეთ თუცა იყოს სასუფეველი ადგილი განსასვენებელი და აღსავს ღმრთისა სიმდიდრითა და მადლითა ანუ სხვა გწამდეს ჯოჯოხეთი ადგილი ერთი სატანჯოლთა საუკუნო დაუსრულებელი მუნიხოს თუცა ესე უცხოდეთ არამცა შეზინეთ ცოდვანი ცოდვათა ზედ ამისთვის არა გიჯერვარ და ამისა სინჯვათა მიერ უმჯობეს იყო ჟულსა ზედა ქადაგება არამედ ვხედავ პირთა თქვენთა რომელ ქრისტიანობასა იჩემებთ და ურცხვად და გულუშიშრად ცოდვისა ხმნასა მიხოლი ხართ და აღსარებასა და ზიარებასა ზედასა ზედა მიიღებთ ამისათვის ჟულსა ზედა არ გარავიტყვი და შიშსა ზედა ღმრთისასა გეტყვი ამისთვის ერთმან ბრძენმან და წმინდანმან კაცმან მასწავლნა რომელ ქრისტიანეთა კაცთა ჟულსა ზედა არ გარა უხადაგო ვინაიდგან ჟულნი დაგიტევებიეს და სარწმუნოებასა გარდასრულხართ ბოროტისა მოხმედება მარადის განგითვისებიეს და სჯული გულისაგან განგიშორებიეს ამისათვის მწურთნა შიშსა ზედა ღმრთისასა ქადაგება რომელ სულთა თქვენთა ცხოვრებისა მონატრევ შურებოდე რათა გულსა შინა თქვენსა შიში ღმრთისა შთავს თესნე და ეშმაგისა საცთურნი განიოტოთ არამედ ვითარ შთაითესების შიში ღმრთისა უკეთუ რომელ გიქადაგებ საუკუნეს ამისათვის თუცა ზედასა ზედა ეგონებდეთ რომელ ამისითა გონებითა ცხოვრებად მიხვალთ და ჯერ არს ვიგონებდეთ მისა სიგრძეთა დაუსრულებლობასა და რაცა სხვათა კაცთა ზედა უქმნიეს და ჩვენ ზედაცა ნებავს ქმნა დღე ყოველ ოდესცა ამას საუკუნესა მოვიხსენებ ამისი საგონებელი ესრედ გამხდის თავით ვიდრე ფერხთამდე ძრწოლა შემედების ფერი მიმეხდების და შიში მისი ცნობასა ჩემსა შესწვავს და უმეტეს ვიგონებდე სისხლი გამიშრების და დაბნედასა მივეწურვი ესრედ შემაშფოთის საუკუნო ისახსენება ორნი საუკუნონი არიან საუკუნო დიდება და საუკუნო სატანჯველი და ამისი გამოძიება დიდსა შიშსა შთაუთესავს კაცს რა გინდ ქვეყანისაგან უფრო რა შემცოდე იყოს კაცი მაშინვე ცნობასა მოვალს კაცი ესე საუკუნო ისა ხმა წინასწარმეტყველთა და მოციქულთაგან ქადაგებული საყვირისაებრ ისმის და ცოდვილთა ყურთა შინა დადგების და გულსა შინა არა შთავალს ვაი ცოდვილნო საწყალობელნო რა ისათვის არა ეგონებ სოფლის ამის აღსასრულისა მოსვლასა და საუკუნოისა დაუსრულებლობასა და მძიმისა ძილისაგან არა განიფრთხობთ ერთგზის სასოება მივიდა ჯოჯოხეთისა კართა და კართა დაურეკა უბადრუკთა სულთა გასახარებლად შინად გამო ხმა უყო საუკუნომან
აღიხედენ ზე და ეხილენ თვალითა შენითა, რა იძი წერილარს მაგა კართა ზედაო. ოდესცა სასოება მან აღიხილნა, იხილნა წერილნი ესრეთ. ვერაოდეს გამოვალთ, ვერაოდეს ვილხენთ, მარადის ვიტანჯებით, ვერაოდეს ვიხილავთ პირსა ქრისტესსა და მარადის ვხედავთ პირსა ეშმაკთასა, განშორებულ ვართ ანგელოსთა მეგობრობისაგან და წუცად საერთსა ეშმაკთა ვერ განვეშორებით. ესე ორნი სიტყვანი მნებავს, რათა გულთა თქვენთა ზედა დაიბეჭდნეთ და გაქვნდეთ ყოველთა ჟამთ. უკე თუ სცოდავთ წინაშე ღმრთისა, ჯოჯოხეთით გამოუსლველ იქნებით და სასუფეველისა საშვებელთა ვერღარაოდეს იხილავთ. და მეორე, სიცოცხლესა თქვენსა შინა ქადაგებელთა სწავლასა არა დაიმარხავთ და ღმრთისა სულ გრძელებას არ აღმადლობთ, ანგელოზისა გალობისა ნაცვლად ეშმაკთა კივილისა და ყვედრებისა მსმენელ იქმნებით. სიმრთელისა ჟამთა კაცნი არაზრუნვენ საუკუნოისთვის და რა დასნეულდნენ მწოლარენი სარეცელთა ზედა სიკვდილსა მიახლებულნი, მაშინ გამოეძიებენ და ამას არას გულისმა ხოფენ. საუკუნოთა შეცვალება არაოდეს იქმნების. უკე თუ კეთილი რამე უქმნიეს, საუკუნო ნეტარება მიეცემის და ბოროდისა მოქმედსა საუკუნო ტანჯვა. არამედ საყვარელნო ჩემნო ქრისტიანენო და მართლმადიდებელნო, ნუადროებთ, ვიდრე სულთ ბრძოლადმდე საუკუნოისა გამოძიებათა. უწინარესვე გიხმსთ გამოძიება, რა ძი ძალუც საუკუნეთა ხსენებასა. უკე თუმცა გნებავს ცხოვრება სულთა თქვენთა, ვიდრეღა სიმთელე გაქვდესთ, გულისხმის ყოფა გიხმს ამისა მიზეზისათვის, რომელ უკე თუმცა ცოდვილი კპოვას ნეულება მან და უნანელი დაშთი, სიკვდილისა მოახლებულსა ნუთუმთელი ცნობამცა მიგეღოს და სნეულებისა ტკივილმან თავი ხელთ არღარა მოქცეს. და წინასწარ მეტყველისა დავითის მსგავსად ვითხოდეთ და მარადის საუკუნეთათვის გული გვითქვემდეს. მოვედით და აღრიცხეთ რიცხვითა გულთა თქვენთა წელიწადნი ათნი, და ათსა შეუდგინეს სხვა ოცი და ოცსა შეძინე ორმოცდაათი, ყველად გარდა უმატე ასი და შემდგომად მოკლე დასთვალო ათი, ოცი, ორმოცდაათი და ასი. ხოლო ჯოჯოხეცა შინა შესრულსა ტანჯვათა რიცხვი უთვალავარს და მოულეველ. გულისხმაყავ, თუცა ასი ათასთა წელიწადთა შინა ერგზის მოვიდოდეს ჯინჭველი ერთი და ზღვისგან შესმინდეს წვეთსა ერთსა წყალსა, მრავალგზის ერთისა მის ჯინჭველისა მიერ ერთისა წვეთისა შესმითა აღილევის. და თუცა ჯოჯოხეთსა შეხვედით, მისისა სატანჯველისაგან გამოხსნა არაოდეს დაესრულების. განიხილე კეთილად, უკე თუ ქვეყანა ვიდრე ცადმდე ღომით აღსავსე იყოს და ათი ათასთა წელიწადთა შინა სირი ერგზის ერთსა მართველსა შეშჯამდეს, აღირიცხე. რაოდენ გზის ათი ათასი წელი გამოხდეს მის ღომისა შეჭმამდე, იგი ღომითსა აღილების, ხოლო ჯოჯოხეთისა სატანჯველი არაოდეს დაილევის. გესმეს ესეცა, ყოველნის ზღვანი რომე განხმელიყოს და არცა წვეთი წყალი დგეს, მოვიდეს კაცი ვინმე, დადგეს კიდურსა მას ნაზგვავთასა, ათი ათასთა წელიწადთა შინა თვითოთა ცრემთა შთა მოაგდებდეს ზღვისა მის აღსებადმდე, რაოდენნი ბევრნი წელნი გამოხდენ. იგი ზღვისა ადგილი ცრემლით აღივსების და თუცა ჯოჯოხეცა შინა შეხვალ, გამოსვლა აღარ იქმნების. შეახვავე ერთად ყოველივე მტვერი მიწისა და ყოველივე ქვიშა ზღვისა,
ყოველივე ცვარი წყალთა, ყოველივე ნაკრტენი ფრინველთა, ყოველივე თმანი კაცთანი, ყოველივე ერთად შეგროვებულთაგან, ათასთა წელიწადთა შინა ერთმან ვინმე ამადგანი თვითო წარიღოს, ანუ ერთი მტვერი, ანუ ერთი ქვიშა, ანუ ცვარი, ანუ თმა, ანუ ნაკრტენი, რაოდენნი ათასნი წელნი გარდახდნენ. ცნობა მიეღების აღმრიცხველთა, არამედ იგიცა აღილევის და მართალსა გეტყვი, ჯოჯოხეთისა ტანჯვა არა დაილევის. ჰოი საუკუნო, ჰოი საუკუნო, რაბამ უწყალო ხარო. მიკვირან დიდად ქრისტიანენო, რომელთაცა გესმისთ სახელნი საუკუნეთანი და თავით ფერხამდე არა ძრწოლარე ხართ. ქრისტიანენო, არა გამოიკითხავთ არა არ საუკუნე და ცოდვათა მატებთ. საყვარელნო მართლმადიდებელნო, არა გამოეძიებთ რა ძალი აქვს საუკუნოსა და საუკუნოისა ცნობა ვერ გულისხმაგი ყოფიესთ. კაცი ვინმე იყო ფრიად ბოროტის მოქმედი და არცა აღსარება ეთქვა, არცა საკანონო გარდა ეხადა და არცა ეწადა მისი ცოდვის აღსარება. დღესა ერთსა ერთისა ცოდვის აღსარება გულმან უთქვა, მივიდა და მოძღვარს აღუარა. მოძღვარმან საკანონო დაზდვა და არა მოუსმინა, ამისთვის რამე თუ ფრიად ნებიერად აღზრდილი იყო. ოდესცა მოძღვარმან ურჩება შეატყო, უთხრა: შვილო, წარვეთ კაცის ამის წმინდისა და რაცა გრქვას იგიქენო. ნება დართო და წარვიდა კაცს ამას წმინდასა თანა და ყოველივე აღუარა. მან წმინდამან კაცმან სცნა ყოველივე საქმე მისი, საკანონოდ დაზდვა ესე და უთხრა: წარვეთ შვილო და საგებელნი შენი რბილნი დაიფინენ და მას ღამესა ერთსა გვერდსა ზედა დაწევ, მეორესა ზედა ნუ გარდაიცვლიო. მან ცოდვილმან კაცმან დაუმადლა ადვილი საკანონო, წარვიდა და ყო ეგრე. გაუკრთა ძილი და ღამისა სიგრძე მან დიდად გატანჯა და შეაწუხა. სხვასა გვერდსა ზედა ვერ გარდაბრუნდა და მწუხარე იყო. მაშინ მოაგონდა საუკუნო ჯოჯოხეთისა ტანჯვა თავისისა თვისისა. ესრეთ იტყოდა: ვაიმე თავო ჩემო, ამა ჩემთა რბილთა საგებელთა ზედა ვერა გამიძლია, ჯოჯოხეთისა ცეცხლსა უკუნისამდე ვითარ გაუძლო. ესე ვითარი საგონებელი ისეთისა მხურვალებითა ჰქონდა, რომელ დიდად საკანონოდ შერაცხა და საუკუნოისა სატანჯველთა განერა. ქრისტიანენო და მართლმადიდებელნო, მისთანასა საგონებელსა გულთა თქვენთაგან ნუ განიშორებთ. უკეთემცა თქვენსა გენებოსთ ბედი კაცის ამის მოქმედეს მარადის, ესე ორნი სიტყვანი დაიმარხეთ ყოველთა დღეთა თქვენთ. ვაი ცოდვილნო, თუცა საზარელსა სამყოფსა შინა შთახვალთ, ცად აღსვლა, ანგელოსთა თანა ყოფნა და ღმრთაების ხილვა არღარაოდეს გეღირსებათ. და დაწყებულნი სულნი ჯოჯოხეთისა სიმყრალესა, ბნელსა წყვდიათსა, მოუთმენელთა კვამთა და მყინვართა კბილთა ღრჭენითა დაემკვიდრებიან. ვითარ გულისხმა იყოფების კაცთა მიერ თუ ვითარ საზარელ არს საუკუნოის ჯოჯოხეთისა ალი, შემწველი ცეცხლი და რისხვა ღმრთისა უკუნითი უკუნისამდე. ჯოჯოხეთი მოტყინარე, მხეცნი საშინელნი, ეშმაკნი უწყალონი. განსაკურვებელი არიან წეულნი სულნი, ვითარ თავს იდებენ მუნ მათთანა ყოფასა, მას მოუთმენელსა სატანჯველსა საუკუნო. ეშმაკნი მძვინვარენი, ვითარცა ძაღლნი განცოფებულნი, გლეჯენ სულთა მათ მრავლითა სხვითა და სხვითა სატანჯველითა სტანჯვენ. იგონებდეთ რაოდენთა წელთა თანაგაცთ ტანჯვა უკუნითი უკუნისამდე, და ვიდრე ღმერთი ღმერთ არს, ვერაოდეს გამოხვალთ ჯოჯოხეთით. ვიდრე მდის ღმერთი ღმერთ არს,
მათ მოუთმენელთა სატანჯველთა შინა იქმნებით. ვაიმე, რადგან უმზადებთ ესეთთა დაუსრულებელთა სატანჯველთა თავთა თქვენთა კაცნო ცოდვილნო, მეგობარნო ბოროტნო, ძვირის მოხმედნო, მეძავნო უძღებნო, მემთვრალენო და მეკრთამენო. და თქვენცა, დედაკაცნო, რომელნიც ამპარტავან ხართ და ურწმუნო და ეკლესიასა შინას დგახარ და არაისმეთ საღვთოთა სწავლათა და აღსარებასა სირცხვლითა არა აღიარებთ და ცოდვათა თქვენთა დაჰფარავთ, თქვენთვის გამზადებულ არიან ოი ესე ვითარნი სატანჯველნი. ნუ იტყვი მსგავსად უმეცართა, ვითარი გიიტყვიან, ვითარმეთ შემდგომად ღმრთისა მისა შინელისა განკითხვისა ყოველნი სულნი გამოვლენ ჯოჯოხეთითო და სასუფეულსა შინა შევლენო. ამითაც თუნებენ თავთათვის და უკე თუმცა ერთგზის შეხვალ ჯოჯოხეთსა შინა ვერ გარაოდეს გამოხვალთ. დღეს ამა საშინელსა განკითხვისასა ყოველნივე გამოვლენ და აღდგებიან და თვის თავე ხორცთა შეიმოსენ და მერმე სულითა და ხორცითა შევლენ და უფრორე უწყალოთა სატანჯველთა მიეცემიან. აც ჯოჯოხეთსა შინა მხოლოდ ოდენ სულნი იტანჯებიან ეშმაკთა მიერ და შემდგომად მეორედ მოსვლისა სულითა და ხორცითა საწყალობლად და სასტიკად დაიტანჯებიან, ვითარსა ბრძანებს წინასწარ მეტყველნი. ყოველნი ტანჯვანი ჯოჯოხეთისანი და რისხვანი ღმრთისანი გამზადებულ არს ცოდვილთათვის. ჰოი უცნობელნო, ჰოი ცოფნო, ჰოი უგუნურნო ცოდვილნო, არა უწყითა, რომელნი სულნი ჯოჯოხეთსა შინა არიან ერთისა მომაკვდინებელი ცოდვისათვის რაოდენი ტანჯვანი აქვთ უკუნითი უკუნისამდე გრძელისა საუკუნოთათვის არარასა ზრუნვენ. უკე თუ ვისმე გნებავს რათა განერეთ სატანჯველთა მათ, მას კაცსა მიბაძენით, რომელიცა მარადის საუღუნოთათვის იგონებდა და ცოდვათა მოიკვეთდა და საკანონოთა გარდა იხდიდა. ქრისტიანენო, რომელიცა ამა საუღუნოსა მარადის იხსენებთ, ნამდვილვე ცოდვასაცა მოიკვეთთ. საყვარელნო, ცხოვრებასა თქვენსა გაქვდინ საგონებელი ესე და დღე ყოველ ამაორთა სიტყვათა ითხოდეთ და ჭეშმარიტად განერეთ ჯოჯოხეთისა სატანჯველთაგან. ხოლო უკე თუ არა იზრუნოთ აწვე თავისა თქვენისათვის, მაშინ სცნათ ოდეს შეხვიდეთ რა ძალნიაქვან ამაორთა სიტყვათ. ამისათვისსა, ვიდრე ცნობასა იყვეთ და ცხოველ იყვეთ, ამა საქმისათვის იგონებდეთ და ღმერთსა ევედრებოდეთ, რომელ ესე საგონებელნი გულთა შინა თქვენთა დაბადნეს. უკე თუმცა თქვენისა ცხოვრების აღსასრულსა იგონებთ, რომელ არს სიკვდილი და განკითხვის დღე და სამოთხესა და ჯოჯოხეთსა იხსენებთ, ცოდვასაცა განეკრძალებით. უკე თუმცა გენებოს თვისმე სიგულტოლა ჯოჯოხეთისაგან, ლოცვასა ამას ითხოდეთ: მამაო ჩვენოსა და კირიელე ისონის ნაცვლად, ჰოი საუკუნო, ჰოი საუკუნო, ჰოი საუკუნო, და შემიწყალეს ნაცვლად, ჰოი სიკვდილო, ჰოი განკითხვავ, ჰოი ჯოჯოხეთო და ჰოი სამოთხევ. ჭაბუკი ერთი ცოდვისა მწვირეთა დაფლულიყო და დღესა ერთსა სულისა წმინდისა მიერ ეთხრა, გონებასა მოეგო და ესე ლოცვა კირიელე ისონისა ნაცვლად წარეთქვა და მას აგონებელსა დაადგა და დღე ყოველ ამას ილოცვიდა. შემდგომად შვიდეულისა ერთისა აღსარებად იწყო თვისთა ცოდვათა, აუარა თვისსა მოძღვარსა და წმიდად მიიცვალა. ამისათვის, რომელ საგონებელს ამას და ლოცვას ამას სიკვდილისა და განკითხვის დღის ხსენებასა სამოთხისა და ჯოჯოხეთისა და უვიწყებლობასა ესეთი ძლიერება აქვს, რომელიც ამარადის იგონებს ცოდვასა განეკრძალება და მიზეზითა ამით საუკუნოისა ჯოჯოხეთისაგან განერებს.